გახარია საქართველოსთვის წევრები უარყოფენ, რომ პარტიამ ქართული ოცნების პარლამენტის ბოიკოტი შეწყვიტა. დღეს ტელეკომპანია იმედმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ გახარიას პარტია ბოიკოტს წყვეტს და 8 ადგილმონაცვლემ, რომელთა მანდატებიც წინაკვირასწინეს შალვა პაპუაშვილს მიმართეს, რომ იმოქმედოს კანონმდებლობით დადგენილი წესით. იმედის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას ყოფილი პრემიერის პარტიაში სიცრუეს უწოდებენ და ამბობენ, რომ პარლამენტის ლეგიტიმაციის ნაწილში მათ პოზიციონირებაში არაფერი შეცვლილა. გახარიას პარტიის განცხადებით ეს არის პროცედურული საკითხი, რომელიც მათ 6 თვის წინაც გაიარეს. ისინი საზოგადოებას მოუწოდებენ იმედის ცრუ პროპაგანდას არ აყვნენ. ჩვენთვის ნამდვილად არაფერი შეცვლილა. მთავარი არის ის, რომ ჩვენ რჩებით პოლიტიკურ ბოიკოტში. მანდატებთან დაკავშირებით უკვე ბევრჯერ გავლილი საკითხია, ახალი არაფერი. პროცედურული საკითხი იყო ეს მიმართვა, მსგავსი პროცედურები ჩვენც გავიარეთ, პირადად მეც მაქვს გავლილი. ეს ფორმალური პროცედურები, როდესაც პირველი, ესე ვთქვათ, 12 კანდიდატის მანდატების ცნობის საკითხი იდგა დღის წესრიგში. მთავარი არის ის, რომ ჩვენ რჩებით, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ ბოიკოტში და არაფერი შეცვლილა. 1 სექტემბერს ერთ-ერთ ეთერში პარტიის ლიდერმა გიორგი გახარიამ განაცხადა, რომ პოლიტიკურ ბოიკოტთან დაკავშირებით პოზიციას არ ცვლიან, თუმცა იქვე თქვა, რომ საპარლამენტო მანდატების არ გამოყენება შეცდომა იყო. გახარიამ არც ის გამორიცხა, რომ მუნიციპალური არჩევნების შემდეგ ბოიკოტის საკითხზე შესაძლოა პოლიტსაბჭო მიმსჯელოს. გიორგი გახარიას პარტიის 12 წევრს ქართული ოცნების პარლამენტმა დეპუტატის მანდატები 2 ივლისს შეუჩერა.